მოკლედ, აი ესე ვრეცხავთ მანქანებს. Hi buddy. Thank you so much. Take care. Have a good day. წავედით. რა თქმა უნდა, self-service-ი ყველგან. ესეთი ტიპის რეცხვა, 10 რეცხვა თვეში მიჯდება 37 დოლარი. ერთხელ გადავიხადე, თუ ცალ-ცალობით იყიდი, თითო-თითოს თუ იყიდი რეცხვას, მაგ შემთხვევაში 13 დოლარი ღირს ერთი რეცხვა და თუ აბონემენტს ყიდულობ, 37 დოლარი ღირს 10 რეცხვა. ანუ მე ვფიქრობ, რომ კაი დიალი გავართვი რა.